დედაც და მამაც დავიფიცე, მაგრამ ვერ ავწდი ამ აპრილის სტატისტიკის გამოცხადებას. ჩემი ცოდვა მიეცა SARS-CoV-2-ის გამავრცელებელს. 2020 წლის აპრილში საქართველოს ეკონომიკა 16.6%-ით შემცირდა. ეს ბოლო 10 წლეულის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში ეკონომიკური ვარდნის მაქსიმალური მაჩვენებელია. 2020 წლის პირველი 4 თვის განმავლობაში კი საქართველოს ეკონომიკური ვარდნის საშუალო მაჩვენებელი 3.6% გახდა. ეკონომიკის სექტორი, რომელმაც ყველაზე მეტად და დიდი წვლილი შეიტანა ვარდნაში იყო მშენებლობა. მას მოსდევენ ვაჭრობისა და დამამუშავებელი მრეწველობის სექტორები. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა 2019 წლის აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებლები გამოაქვეყნა. განახლებული სტატისტიკა აჩვენებს, რომ გასული წლის მდგომარეობით სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვევით ქვეყნის მოსახლეობის 19.5% იმყოფება. სოფლად მოსახლეობის 24%-მდე ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს ქვევით, ქალაქში კი ეს მაჩვენებელი 16.5%-ია დაახლოებით. კიდევ კარგი UNICEF-მა არ გამოაქვეყნა ეს ამბავი, თორემ პრემიერ-მინისტრს ნამდვილად არ დასჭირდებოდა ორჯერ მისვლა ამ კვირაში პარლამენტში და ანგარიშების ჩაბარებაც. მოთხოვნის შემცირება არის COVID-19-ით გამოწვეული ყველაზე გამოკვეთილი გვერდითი მოვლენა. მოთხოვნის შემცირებამ გამოკითხული საწარმოების უმეტესობაში 65%-ზეა საუბარი, უკვე გამოიწვია 50%-ზე მეტი შემოსავლის შემცირება. რესპონდენტებს შორის ყველაზე მეტად დაზარალდნენ სასტუმროები და რესტორნები, რომელთა 75%-ზე მეტმა განიცადა შემოსავლის მნიშვნელოვანი შემცირება. PricewaterhouseCoopers ახალ ანალიტიკას აქვეყნებს. აპრილის და მთლიანად ეკონომიკის ვარდნის მთავარი მიზეზი მშენებლობა და დეველოპმენტის ინდუსტრია მთავრობისგან დახმარების დაპირებას იღებს. ჯამური მოცულობას დახმარებისა 434 მილიონი ლარია. ამ პაკეტის ფარგლებში თანხა რამდენიმე ძირითადი მიმართულებით განაწილდება, მათ შორის არის იპოთეკური სესხების თანადაფინანსება 5 წლის ვადით 4%-იანი თანამონაწილეობით. ამ მიმართულებაზე 70 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება. ასევე დაგეგმილია მიმდინარე მშენებლობებში ფართობის 30%-ის სახელმწიფო დაზღვევა, რომელზეც 200 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება. კითხვები რჩება ტურიზმის სექტორის სხვადასხვა წარმომადგენლებს და ელიან კიდეს დამატებით ინსტრუქციებს, როგორც მთავრობისგან, ასევე ეპიდემიოლოგებისგან. ამასობაში ხვალიდან თამდევი ინსტრუქციები, თუმცა სრულად ამუშავდება უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტის და თუ არ ჩავთვლით მიმდინარე ინსტრუქციებს, შეზღუდვებიდან ეკონომიკის ყველა მიმართულება გამოვა უკვე ივნისის თვეშივე. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ სექტორის დასახმარებლად გაიდლაინები გამოაქვეყნა. გაიდლაინებში ხაზგასმულია, რომ საჭიროა ნდობის აღდგენა და საჭირო ნაბიჯების გადადგმა სექტორში. ამასთან, როგორც ცნობილია, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია Google-თან თანამშრომლობას აღრმავებს, რაც გლობალური ტურიზმის ციფრულ ტრანსფორმაციას დაეხმარება. სრული ვერსია გაიდლაინებისა შეგიძლიათ BMG-ის და Forbes-ის ვებ გვერდებზე წაიკითხოთ. იქოქებიან ქართველი პოლიტიკოსებიც და ვიდრე ტრადიციული მარგალიტები დაუყრიათ ბიზნესზე და ეკონომიკაზე და მის თამდევ სტატისტიკაზე, გადავხედოთ ერთი რა ღირს ელექტროენერგია და გაზი საქართველოში და რა ღირს ის მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. სამეზობლოსა თუ მოშორებით, ნახოთ რამდენად კონკურენტულია ჩვენი პატარა საქართველო ენერგოტარიფებით. ამის გარდა თვალი შევავლოთ კანონმდებლობას და დავრწმუნდებით, რამდენად ბევრი აქვს სამუშაო საქართველოს პარლამენტს მთავრობასთან ერთად, რომ სიტყვით კი არა, არამედ საქმითაც ჩვენი კანონები საინვესტიციოდ მიმზიდველი, საინტერესო და მეგობრული გახდეს. ქვეყნის წამყვანი ადვოკატები და იურისტები მოიყრიან თავს დღევანდელ გადაცემაში. ყველა საფორბსე ხალხია და დაგვითმეს დროც. ემზადებიან თქვენთან შესახვედრად. ჩვენს მზად ვართ და ვიწყებთ. კაი გამარჯობა ყველას. ეს Forbes-ის კვირაა. და მოდი ერთად შევაჯამოთ კიდევ ერთი დავირუსებული კვირის ეკონომიკის შედეგები. ეს კვირეული ჩემთვის საქართველოს დამოუკიდებლობის კვირეულია და მე საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ ყველაზე გამორჩეულ დღესასწაულს საქართველოს ისტორიაში. დღესასწაულს, რომელსაც მე ვისურვებდი, რომ მიუხედავად პანდემიისა, მეტად სიხარულით, წარმომადგენლობით აღვეგნიშნა 2020 წელს, ურთულეს წელს. თუმცა ღირს მიმოვიხილოთ როგორ მოვედით აქამდე. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ტელევიზიების დიდმა ნაწილმა საკმაოდ აქტიურად მიმოიხილა
გასული საუკუნის საქართველოს დამოუკიდებლობის პირველი შემდგარი მცდელობა 1918-21 წლების ჩათვლით. მე მსურს ვისაუბრო საქართველოს ეკონომიკაზე 90-იანი წლებიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე. თუ როგორ მოვიდა დამოუკიდებელი საქართველო 2020 წლამდე. კალიფორნიის უნივერსიტეტის კვლევის მიხედვით, რომელიც მსოფლიოში აღიარებულ მკვლევარს და ბერკლის უნივერსიტეტის პროფესორს ჯეიმს ბრეფორდ დელონგს ეკუთვნის, მეორე მსოფლიო ომში დამარცხების შედეგად გერმანიაში ერთ მოსახლეზე შემოსავალი $6,000-დან $2,500-მდე შემცირდა, ანუ დაახლოებით 60%. ჩვენ რომ გადავხედოთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებს, 1991 წელს საქართველოში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი, ანუ PPP, $5,550 იყო. 1994 წლისთვის ეს მაჩვენებელი $2,460-ზე კორექტირდება, ანუ თითქმის 61%-ით შემცირდა, ანუ 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოში შემოსავლების ვარდნა არც მეტი და ნაკლები უტოლდება მეორე მსოფლიო ომში განადგურებული გერმანიის მდგომარეობას. 1990-იანი წლების საქართველოს ეკონომიკური კატასტროფა უამრავმა ფაქტორმა განაპირობა და რთულია გამოყო, რომელი ფაქტორი იყო უფრო დამანგრეველი. სამოქალაქო ომი, ტერიტორიული მთლიანობისთვის სამამულო ომი, კორუფცია, კრიმინალი, საბაზრო ეკონომიკის არცოდნა, ჰიპერინფლაცია თუ ენერგეტიკული კრიზისი. მაგრამ ერთი რამ ფაქტია, დამოუკიდებლობის მე-20 საუკუნეში მეორეჯერ გამოცხადებისთვის სასტარტო პოზიცია ეკონომიკაში სწორედ აი ესეთი ჰქონდა. დიახ, როგორც მეორე სამამულო ომის შემდგომ გერმანიას და შემდგომი წლები განვითარებული მოვლენები ნიშნავს მინუსიდან, სრულიად გაღატაკებიდან დაწყებას მე-20 საუკუნეში მეორედ დამოუკიდებელი საქართველოს ეკონომიკისთვის. ვითარება საქართველოში მხოლოდ 1995 წლიდან იწყებს შედარებით გამოსწორებას ეკონომიკურმა სიტუაციამ 2.6%-ით ეკონომიკა მისცა მთლიანმა შიდა პროდუქტმა ზრდა. 96-97 წლებში ზრდა 10.6% იყო, რაც განაპირობა შედარებით სტაბილურმა პოლიტიკურმა ვითარებამ, ომის დასრულებამ და 1995 წლის სექტემბერში განხორციელებულმა მონეტარულმა რეფორმამ, როდესაც კუპონი ლარით ჩანაცვლდა. სხვაჩვეულოდ 1995 წელს ჰიპერინფლაციის ტემპი 57%-მდე შემცირდა, ხოლო 1997 წელს უკვე 7.2% იყო. ლარის კურსი დოლართან მიმართებაში სტაბილური გახდა, ინატროდ შეგიძლიათ 1.3-ის ფარგლებში მცირედით მერყეობდა. 96-97 წლებში საქართველოს ექსპორტი 57%-ით გაიზარდა, პირდაპირი უცხოური ინვესტიციებიც დაიძრა და მთელი $253 მილიონი შეადგინა 1997 წელს და რატომ ასე ხაზგასმით? გეტყვით. 1996 წელს იცით რამდენი იყო საქართველოში მოზიდული ინვესტიციები? $4 მილიონი. 4 მილიონი. ყიფე ინსტიტუციებმა და სრულიად ახალგაზრდა ჩამოყალიბების სტადიაში მყოფმა სახელმწიფომ და მისმა ეკონომიკამ პირველივე გამოცდაზე მიიღო ჩავარდნა, რაც მეტწილად საგარეო შოკის გავლენა გახდათ. მე-20 საუკუნის ბოლოს მსოფლიოში დაიწყო აზიის ცნობილი ფინანსური კრიზისი, რომელმაც განსაკუთრებით აზიის ქვეყნები დააზარალა, თუმცა მათ შორის გადასწყვიტა ძალიან სერიოზულად რუსეთსაც და იმ პერიოდში გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო რუსეთზე და მის ეკონომიკაზე ძალზედ სერიოზულად იყო დამოკიდებული, კრიზისმა საქართველოსაც მყისიერი ასახვა ჰპოვა. 98-2000 წლებში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი 2.5%-მდე ეცემა. ლარი საგრძნობლად უფასურდება და $1 ფასი გასცდა $2. წლიური ინფლაცია 11%-ს აღწევს. აზიის ფინანსური კრიზისის შემდეგ საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი თანდათან ამაღლდა. 2003 წელს ეკონომიკამ საარაკო 11.2%-ით გაიზარდა. 2003 წლის მაღალი ზრდა ძირითადად ვაჭრობისა და სოფლის მეურნეობის ზრდამ განაპირობა. მნიშვნელოვანი პოზიტიური გავლენა ზრდაზე ცხადია ჰქონდა ისტორიულ ბაქო ჯეიხანის მილსადენის მშენებლობასაც. 2003 წელი იმითაც კი იყო გამორჩეული, დღეს კი გვეღიმება ამაზე, რომ ბიუჯეტის შემოსავლები $1 მილიარდ გადასცდა. და სახელმწიფო ვალმა კი $5.4 მილიონ მიაღწია. ეს მთლიანი შიდა პროდუქტის 63% იყო. და ეს 2003 წლის არსებული დადებითი ეკონომიკური ტენდენცია
ვერ და არ გახდა საკმარისი ვარდების რევოლუციის შესაჩერებლად, რადგან რევოლუციის მთავარი ლოზუნგი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა იყო და მსოფლიო ბანკის 2002 წლის მონაცემებით საქართველოს ჩრდილოვანი ეკონომიკის სიდიდით მსოფლიოში პირველ ადგილზე იყო. 2004-7 წლებში ტარდება მნიშვნელოვანი რეფორმები, შემცირდა კრიმინალი, კორუფცია, საგრძნობლად შემცირდა ბიზნესის კეთების, ხელისშემშლელი რეგულაციები, შემცირდა გადასახადის სახეები და განაკვეთები. ყველაფერი ეს სხვადასხვა საერთაშორისო ეკონომიკურ რეიტინგებში აისახა, ამასთან ერთად ისიც, რომ მსოფლიოშიც ეკონომიკური ბუმის პერიოდი იდგა. 2004 წელს საქართველოს ეკონომიკა 5.8%-იან ზრდას აძლევს, ხოლო 2007 წელს 12.6%-ით იზრდება, თუმცა მაღალი ინფლაციის ტემპი მაინც 8.4%-ზე ნარჩუნდება. ბიუჯეტის შემოსავლები 4-ჯერ გაიზარდა და 5 მილიარდ ლარს მიაღწია. სახელმწიფო ვალი 4 მილიარდ 300 მილიონ ლარამდე შემცირდა და სხვათა შორის ეს მთლიანი შიდა პროდუქტის 26% იყო. 2007 წელს საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების უმაღლესი მაჩვენებელი 2 მილიარდი დოლარი ფიქსირდება და დღემდე ეს ერთ-ერთ ყველაზე მაღალ მაჩვენებლად რჩება. 2008 წლის პირველ ნახევარში ეკონომიკა 10%-ით გაიზარდა და 2008 წლის ბოლოს მსოფლიოში გლობალური ფინანსური კრიზისი დაიწყო. საქართველოს ეკონომიკის ზრდა აგვისტოში საქართველო-რუსეთის ომის დროს შეჩერდა და 2009 წლიდან საერთაშორისო თანამეგობრობამ საქართველოს 4 მილიარდ დოლარზე მეტი დახმარება და შეღავათიანი კრედიტები გამოუყო, თუმცა 2009 წელს საქართველოში შემოსული პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 58%-ით, ექსპორტი 24%-ით, ქვეყნის ეკონომიკა კი 3.7%-ით შემცირდა. გაიზარდა ბიუჯეტის დეფიციტი და აქედან გამომდინარე ქვეყნის სახელმწიფო ვალი. 2 წელიწადში ვალი 3 მილიარდი ლარით გაიზარდა, ოღონდ ეს ნაწილობრივ ასევე ლარის გაუფასურების გამოც და მთლიანი შიდა პროდუქტის 51%-ს გაუტოლდა. მაშინ ლარი დოლართან მიმართებაში 1.8 ლარზე, ლარი დოლართან მიმართებაში დაკორექტირდა. 2012 წლებში საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 6.6%-ით იზრდებოდა, ზრდაში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა სწორედ ეს უცხოური დახმარებები და კრედიტები. 2011 წლებში ბიუჯეტის დეფიციტი იყო მაღალი. მთავრობა დეფიციტური ხარჯვით ეკონომიკური ზრდის ტემპს ამაღლებდა, შედეგად სახელმწიფო ვალი კიდევ 2 მილიარდი ლარით გაიზარდა და 9 მილიარდს გადააჭარბა. თუმცა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ის 35%-მდე შემცირდა და 2010 წელს ინფლაციამ 11.2% შეადგინა. შემდეგ წლებში კი ის შემცირდა. ექსპორტი წლიურად საშუალოდ 28-29%-ით იზრდებოდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები წელიწადში საშუალოდ მილიარდი დოლარის ფარგლებში იყო 950 მილიონი. ეკონომიკის სექტორებიდან ყველაზე მაღალი ტემპით მაინც მშენებლობა, ვაჭრობა, საფინანსო საქმიანობა, სასტუმროების და რესტორნების ბიზნესი იზრდებოდა. შემცირებული იყო სოფლის მეურნეობის სექტორი. აი ძალიან მოკლედ და ჩაშლის გარეშე რომ მოგიყვეთ, აი ესე მოვიდა საქართველოს ეკონომიკა 2012 წლის არჩევნებამდე. როცა ხელისუფლებაში ქართული ოცნების გუნდი ბიზინა ივანიშვილის მეთაურობით მკვიდრდება არჩევნების შედეგად. 2013 წლიდან იწყება ეკონომიკური პრიორიტეტების გადახედვა, მათ შორის დაანონსებული დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტების, იცვლება დამოკიდებულება ინვესტიციების და ინვესტორების მიმართ და წლიდან წლამდე ნელდება გაცხადებული ინტერესი საერთაშორისო ინვესტიციებისადმი. თუმცა ბოლო პერიოდში პანდემიამდე ქართული ოცნების მთავრობა ადგილობრივი, და ზოგჯერ პერიოდულად პანამიდან ინვესტიციებით იწონებდა თავს. ცხადია, ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ სხვა გადაცემებში ეკონომიკის განვითარების შუქსtildeებზე უკვე 2013 წლიდან ვიდრე დღემდე. ამის მიზეზი მარტივია, დღევანდელი სახელისუფლებო გუნდი აგებს სრულად პასუხს მათ შორის 2012 წლის ბოლოდან ვიდრე დღემდე ეკონომიკური პოლიტიკის უკლებლივ ყველა დეტალზე, რაც ღირს ცალკე გავშალოთ და ვიმსჯელოთ. თუმცა სურს ახსნა, რომ ეს იქნება სრულად დაცლილი პოლიტიკური საკითხებისგან, მხოლოდ ეკონომიკაზე და ბიზნესზე, თან იმ ფონზე, რომ წინა საარჩევნოდ საკმაოდ არის გააქტიურებული პოლიტიკური და საინფორმაციო მაუწყებლები, რაც სრულად გასაგებია. მე მათ წარმატებას ვუსურვებ. კორონავირუსის პანდემიის ფონზე კი, როცა გლობალურად მსოფლიო ეკონომიკა სერიოზულ კრიზისში შედის, ქვეყნები პრაქტიკულად გადარჩენისთვის იბრძვიან. გადარჩენა კი ამ დროს პირდაპირ არის დაკავშირებული ეკონომიკის ამუშავებასთან. ახალი ინვესტორების მოზიდვასთან და მათთვის საუკეთესო პირობების შექმნასთან
აქ მართლაც არის კიდევ უფრო გამძაფრებული რეალური კონკურენცია. სად არის ამასობაში საქართველო? მე მსურს ვისაუბრო ინვესტიციებზე, რომლის ტოტალური დეფიციტი საბოლოო ჯამში გახდა მთავარი განსაზღვრელი ბევრი პრობლემისა ქვეყნის ეკონომიკისთვის, რაც ბოლო წლების მის ინერციულ განვითარებას, ლარის კურსის არასტაბილურობას, ჩვენი ცოდნის და ცნობიერების მეტ გაღარიბებას უკავშირდება. განვითარების არარსებული გეგმა სასამართლო სისტემის არარსებობის ფონზე მყისიერად ისახება ინვესტიციების უარყოფით მაჩვენებელზე, რაც ბუმერანგის პრინციპით ანგნებავთ სარკისებრად აისახა ლარის კურსზე და ეკონომიკის ყველა ძირითად პარამეტრზე. საქართველოს წლების განმავლობაში მოჰქონდა თავი და წარმატებით აპოზიციონირებდა საკუთარ თავს როგორც ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ადგილი ინვესტიციებისთვის, სადაც ინვესტორს ხვდებოდა ყველაზე მეგობრული და საინვესტიციო კანონმდებლობა და მისი აღსრულებაც. სტატისტიკა ბოლო წლებისა სხვა თამდევი მიზეზებით უკვე სრულიად საპირისპირო შედეგებზე მიგვითითებს. ჩვენ გადავწყვიტეთ მოგვეკითხა. სხვა შორის საქართველოს წამყვან იურიდიულ კომპანიებში და წამყვან ადვოკატებთან ვითარება და მოგვეკითხა პასუხი კითხვაზე. არის კი საქართველოს საინვესტიციო კანონმდებლობა ძველებურად მიმზიდველი და საინტერესო ინვესტორებისთვის. Doing business-ი მე-7 ადგილი 190 ქვეყანას შორის. ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი მე-12 ადგილი 180 ქვეყანას შორის. გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი 74 ადგილი 151 ქვეყანას შორის. საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიცია ხშირად თვალსაც ჭრის და ყურსაც, თუმცა ფაქტია ეს რიცხვებში ვერ გამოისახება. 2019 წელს საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მხოლოდ 0.2%-ით გაიზარდა. ფაქტია, რომ შთამბეჭდავი საერთაშორისო რეიტინგების მიღმა ინვესტორებს არაერთი არც თუ შთამბეჭდავი ისტორია ესმით საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოზე და ფაქტია ისიც, რომ მოსაყოლი არც ისე ცოტაა. ერთ-ერთი არც ისე შთამბეჭდავის საკანონმდებლო ჩანაწერის შესახებ Forbes კვირა მოგიყვებათ. 2013 წელს სახელმწიფო ქონების კანონის ახალმა დებულებებმა გააჩინა ჩანაწერი, რომელიც ინვესტორს სერიოზული რისკების წინაშე აყენებს. ყველაფერი ან არაფერი. სქემა ასეთია: ინვესტორმა შეიძინა სახელმწიფო ქონება და აიღო ვალდებულებები. შემდგომ ობიექტური ან სუბიექტური მიზეზების გამო დაარღვია ხელშეკრულება, ვერ ჩაეტია ვადებში. კანონმდებლობა სახელმწიფოს აძლევს უფლებას დაიბრუნოს ქონება, ხოლო ინვესტორს არა უნდა ზღაუროს გადახდილი თანხა, მიუხედავად იმისა, თუ რაოდენობის არის მისი მხრიდან განხორციელებული ინვესტიციები. ეს ჩანაწერი ნიშნავს, რომ თუ ინვესტორს განხორციელებული აქვს ვალდებულებების 95% და დარჩენილია 5% და მის შესრულებას თუნდაც ერთი დღით აგვიანებს, სახელმწიფოს აქვს უფლება წაიღოს ყველაფერი, რაც არასწორია. როცა უცხოელ ინვესტორს ვესაუბრები საქართველოში შემოსვლაზე, ისინი უბრალოდ იცინიან, ამბობენ, რომ არ სურთ საქართველოში შემოსვლა, რადგან ბევრი მძიმე ისტორია აქვთ მოსმენილი. ასეთი ისტორიები მოსმენელი და პრაქტიკაში, მათ შორის სასამართლოში ნანახი აქვს BLB-ს მმართველ პარტნიორს. კახაშარაბიძის თქმით, ირონიულია, რომ ინვესტორისთვის ყველაფრის ჩამორთმევის ჩანაწერი იმ კანონშია, რომელიც წესით ინვესტიციების მოზიდვას უნდა ემსახურებოდეს. ის იგივე რომ ბავშვს მაგრას წემ და ეუბნები რომ ეს კარგია შენთვის, უბრალოდ შენ ვერ ხვდები შვილო რომ ეს კარგია შენთვის და თან შენ რო გცემ ეს ზოგადად კარგია ქვეყანაში ბავშვს და აღაზრდის გამოსასვლელად, ამ მდგომარეობის გამოსასვლელად. ჩვენ თუ ვიტყვით რომ ნაციონალიზაცია კონფისკაციის მუხლი კარგია, იმიტომ რომ დავждით ურჩი ინვესტორს, გავაკულაკებთ მას და ეს ზოგადად ქვეყანაში ხელს შეუწყობს საინვესტიციო გარემოს შესრულებას, ეს არ იქნება სწორი. იურისტი ამბობს, რომ სახელმწიფო იშვიათად, მაგრამ მაინც იყენებს ეგრეთ წოდებული კონფისკაციის პრაქტიკას. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, რომ სახელმწიფო სასამართლოში უჩივის ინვესტორს ზუსტად ამ პრინციპით და ითხოვს ნაციონალიზაციას. ანუ გარდა იმისა, რომ ითხოვს ზიანს, ითხოვს პირგასამტეხლოს და ითხოვს გადაცემის უკან დაბრუნებას, ამის ზევით ის ითხოვს ყველაფერს, რაც ინვესტორმა შექმნა და დახარჯა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო ყველა ხელშეკრულების მხარესთან მიმართებით ცდილობს იყოს ორიენტირებული ხელშეკრულების შესრულებაზე. სწორედ ამიტომ ხელშეკრულების შეწყვეტა წარმოადგენს მხოლოდ უკიდურეს ღონისძიებას და გამოიყენება მაშინ, როდესაც ხელშეკრულების შესრულების ხელშეწყობის მიზნით გამოვლენილი ყველა მცდელობა უშედეგოა. როდესაც ხელშეკრულების მხარი არღვევს სახელშეკრულებო პირობას, მას ეგზავნება შეტყობინება დარღვევის და მისი შედეგების შესახებ. ასევე აუცილებლად ეძლევა დამატებითი ვადა დარღვევის აღმოსაფხრელად.
ეს სხვა არაფერია თუ არა ქონების კონფისკაცია და ნაციონალიზაცია. ასე აფასებენ კანონმდებლობაში არსებულ ჩანაწერს იურისტები. აქედან გამომდინარე აპირებენ პარლამენტს მიმართონ და კანონიდან აღნიშნული ჩანაწერი ამოიღონ. მით უმეტეს რომ ხელისუფლებას მიუღებელი ზიანის ანაზღაურება, პირგასამტეხლო და ქონების დაბრუნება სამოქალაქო კოდექსის საფუძველზე შეუძლია. ინვესტორები, როდესაც აპირებენ ქვეყანაში შემოსვლას, იურიდიულ ფირმებს, იურისტებს უკვეთავენ საკანონმდებლო მიმოხილვას, ანუ მათ აინტერესებს ის ბაზასაც შემოდიან. და როდესაც იგზავნება და იურისტი ვალდებულია გააგზავნოს ის ბაზა და ესეთი რისკიანი მუხლი მიდის და აქ მეორე ქვეყანა შენს გვერდით, შენგან ცოტა შორს, მაგრამ სადაც ესეთი რისკები არ არის, რა თქმა უნდა, ის არჩევანს არ გააკეთებს. რას ფიქრობენ საკანონმდებლო ორგანოში, უშუალოდ ამ ჩანაწერზე და ზოგადად საინვესტიციო გარემოზე ქვეყანაში? დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხელმძღვანელი სახელმწიფო ქონების კანონის დებულებაში არსებულ ჩანაწერს გამართლებულად მიიჩნევს. მისი თქმით, ეს გარკვეული ბერკეტია სახელმწიფოს ხელში, რათა თავი დაიცვას. არსებობს ორი კანონქვემდებარე აქტი, ეს არის თვითონ აუქციონის შესახებ, პირდაპირ მიყიდვის წესის შესახებ, სადაც არის საკმაოდ კაფეოდ გაწერილი რა შემთხვევაში და რა პირობებით უნდა კონდეს ინსტრუმენტი სახელმწიფოს, რომ გაწყვიტოს ეს ხელშეკრულება. შესაძლებელია მეტი მკაფიობისთვის, სწორედ ის პირობები, რაც ამ კანონქვემდებარე აქტებშია, ჩვენ ვიფიქროთ, რომ ეს იყოს ასახული თავად კანონში. არა რაიმე რადიკალური ცვლილება, არამედ დაუშვათ რო არ ეძებოს ინვესტორმა ცალკე კანონი კანონქვემდებარე აქტები, ეს კიდევ მესმის, მაგრამ ძალზახად ინსტრუმენტი ჭირდება სახელმწიფოს. მე ვარ ბიზნესმენი. პარლამენტში მოვედი ბიზნესიდან და ბოლო 15 წელიწადია ახალ ინვესტორს არ ვიცნობ. ესე იგი, რაღაცა არ არის ისე დალაგებული ჯამში შეთავაზება ინვესტორისთვის, რომ ძალიან ბევრი ინვესტორი იყოს საქართველოში. რაღაცა აკლია. რა აკლია დღეს საქართველოს მეტი ინვესტიციის მოსაზიდად? დეპუტატს კონკრეტიკაზე საუბარი უჭერს. სამაგიეროდ ამაზე ხმამაღლა საუბრობენ იურისტები და კანონმდებლობაში არსებულ პატარა ნაღმებზე მიუთითებენ. არადა ფაქტია, დანაღმულ ველზე სიარული არც ერთ ინვესტორს მით უმეტეს კორონავირუსის პანდემიის პირობებში არ სურს. როგორც გადაცემის დასაწყისში დაგიანონსეთ, ჩვენთვის ავტორიტეტულ პრაქტიკოს იურისტებს მიმართეთ კითხვით, რამდენად მეგობრულია საქართველოს საინვესტიციო კანონმდებლობა და რა ხარვეზებს ხედავენ მასში საქართველოში აღიარებული იურისტები და ადვოკატები, რომელთა ნაწილს უკვე მოусმინეთ კიდეც სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტში. ახლა კი სურს კეთი კვარცხალას და ზაზა ბიბილაშვილის ფორბსული მოსაზრებები გაგაცნოთ, რომელთანაც აი ამ დღეებში შედგა სწორედ საუბარი იგივე თემატიკაზე. არის თუ არა საქართველოში არსებული კანონმდებლობა ინვესტორებისადმი მეგობრულად განწყობილი. ჩვენ თავს ვიწონებდით რამდენიმე რაღაცით, ხო? ერთი იყო დაბალი გადასახადები, მეორე იყო ადმინისტრირების დაბალი, ასე ვთქვათ, მოთხოვნები, მარტივი ლიცენზირების და ნებართვების მოთხოვნები, წვდომა მთავრობასთან, ანუ თანამშრომლობა მთავრობასა და ინვესტორებს შორის და შემდეგ სწრაფი გადაწყვეტის მექანიზმი საინვესტიციო დაავების და საშუალება იმის, რომ ინვესტორს, რომელიც ფას და არენდობა სასამართლო სისტემას, რომელზედაც ჩვენ ძალიან ხშირად გვისაუბრია, აქვს საშუალება წავიდეს და X-ში გაარჩიოს თავისი საინვესტიციო დავა, ხო? ანუ ეს მსოფლიო ამ სამი და რა დარჩა, კეთი, ის რაც დღეს გასაუბრებს, რომ მეტნაკლებად მაინც ტივტივებს როგორც აქტიური და როგორც შედარებით ჯერ კიდე ადეკვატური. ძალიან რთულია ეხლა უკვე ადეკვატურობაზე რჩება გეტყვი რატომ. გადასახადებს რაც შეეხება ის უპირატესობა, რომელიც თქვათ დაბალი გადასახადებით 12-13 წლის წინ მქონდა, მაინც და მაინც აღარ ითვლება უპირატესობად, იმიტომ რომ უმეტესობამ ქვეყნების პრაქტიკულად გადასახადების ბალანსი დაიჭირა იქ, სადაც ჩვენ ვდგავართ. ანუ ყველაზე დაბალი გადასახადებით თავს ვერ მოვიწონებთ ნამდვილად. მეორე მომენტი, ლიცენზირების და ნებართვების მომენტი, ზუსტად გაართულა PPP-ლომ. ლიცენზირების და ნებართვების მომენტი იყო ძალიან კარგი რატო? იმიტომ რომ უმეტესობა საქმიანობის ლიცენზირებას და ნებართვებს აღარ საჭიროებდა. ანუ გაუქმდა უმეტესწილად ადმინისტრაციული ბარიერები იმ მიზეზით, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებდა ამ ყველაფრის ეფექტურად კონტროლს, იყო კორუფციის წყარო და ამიტომ სახელმწიფო ჩათვალა, რომ სანამ ჩვენ გვექნება თავი ეს ყველაფერი კარგად გავაკონტროლოთ, მანამდე მოდი ეს იყოს მარტივი, გამარტივებული არ იყოს ესე ბაზარმა დაარეგულიროს წესები. ერთი მხრივ ეს იყო სწორი, მეორე მხრივ შეიძლება ყოფილიყო სახიფათო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმისათვის რომ მოიზიდო ინვესტიციები და ახალი ვთქვათ ბიზნეს საქმიანობები დაიწყო, შემოვიდეს ტექნოლოგიები სახელმწიფოში, შემოვიდეს თანხა
და რაღაცნაირად ჩაეწერო მსოფლიო ბიზნეს რუკაზე, საჭიროა რაღაცები დათმო. ანუ ყოველთვის ესეთი პრინციპული ვერ იქნები, როგორიც სხვა დროს შეიძლება, ასე ვთქვათ, გამართლებული იყოს. ამ დროს გარკვეული, ასე ვთქვათ, მოქნილობა არის აუცილებელი. ხელისუფლებას უკვე 8 წელია დეკლარირებული აქვს, რომ მათთვის პრიორიტეტია სოფლის მეურნეობა. ეს იმის ფონზე, როდესაც წელიწადი არ გავა რაიმე ტიპის შემზღუდავი რეგულაცია არ იქნას მიღებული, ყველაზე მთავარი შეზღუდვა, რა თქმა უნდა, მიწის საკუთრებას ეხება, რომელმაც არაერთი ინვესტიცია დააკარგინა საქართველოს და წელიწადი არ გავა რამე ასეთი შემზღუდავი რეგულაცია არ იქნას მიღებული. და ვიმეორებ, არაგანჭვეტადია ეს ყველაფერი. სახელმწიფო ქონებების კანონთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც მოიცავს ისეთ მუსას, რომლის თანახმადაც თუ ინვესტიცია არ განხორციელდა ბოლომდე სახელმწიფო ქონების შესყიდვის შემდეგ, ანუ თუ სახელმწიფომ არ ჩათვალა, რომ ბოლომდე გაქვს ინვესტიცია განხორციელებული, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო შეუძლია მთელი ინვესტიცია ისე წაიღოს, ქონება ისე დაიბრუნოს, მთელი დანახარჯით და ასე ვთქვათ, კაპიტალ დაბანდებით აშენებული შენობებით და ასე შემდეგ, რომ არაფერი არ უნაზღაუროს ინვესტორს. უკვე ძალიან შეუძლებელი გახდა იმის არაღიარება, იმის არ დანახვა, რომ საქართველოში დაბრუნდა სრულად არაელიტური კორუფცია. ჩვენ ვიცით, რომ ადრე ქონდა ბჭყალებში ელიტური კორუფცია, ამაზე ყველა საუბრობდა, ეს დიდ პრობლემად იქნა მიჩნეული, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს უკვე სრულად არაელიტური ძველებური კორუფცია, როდესაც ძალიან ძნელია მოიგო სახელმწიფო შეწყიდვების ტენდერი, თუ არ ხარ ვინმესთან წინასწარ შეთანხმებული. ძალიან ძნელია მოიგო საქმე სასამართლოში და საუბარი არის ისეთ საქმეზე, სადაც შეიძლება საერთოდ არ იყოს სახელმწიფო ინტერესი, დიდ საქმეზეა საუბარი, თუ მეორე მხარეს არის გავლენიანი და კარგი კონტაქტებიანი ბიზნესმენი ადგილობრივი. შესაბამისად, კორუფციის პრობლემა მზარდი პრობლემაა ჩვენი საინვესტიციო გარემოსთვის და სამწუხაროდ არ ჩანს იმის პირი, რომ ხელისუფლება რამეს აკეთებს მის აღმოსავლურად. კანონი ინვესტიციების სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ, რომლის იმედის ჰქონდა თავიდან და აღმოჩნდა, რომ ეს იყო აბსოლუტური ფორმალობა. ანუ აქ ამ კანონში ერთადერთი რაც წერია, ეს არის რომ აწარმოეს საქართველოში, გვაქცევს ესე იგი ინვესტორებს ყურადღება, შეუძლია ხელით გვატაროს, არის განსაზღვრული მნიშვნელოვანი ინვესტიციის, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ინვესტიციის ცნება, ანუ თუ აღემატება 8 მილიონ ლარს და სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს და აი მე რა ხდება უკვე აღარ ვიცით, ანუ მე რა რომ მნიშვნელოვანი ინვესტორი ვარ. ამის შემდეგ კიდე ემატება ქართული კანონმდებლობა, რომელიც კონკრეტულად სახელმწიფო ქონების პრივატიზებას ეხება და იძახის, რომ თუ შენ ვერ შეასრულე მაგალითად მილიონს დააკვდა ერთი თეთრი, ეს უკვე მილიონი აღარ არის და შენი ესე იგი დანარჩენი ჩადებული ინვესტიცია მე მიმაქვს ისე რომ შენ არაფერს არ გაძლევ. ეს არის გარკვეულად საქართველოს კონსტიტუციის წინააღმდეგ მიმართული კანონი და ზართული ასახსნელი, ანუ ინვესტორს უნდა აუხსნა, რომ მან თუ ჩადო მაგალითად მილიონის ჩადება ევალებოდა ჩადო 999,000 რაღაც ლარი, ასეთ შემთხვევაში ის ერთი ლარის გამო შეიძლება საერთოდ დაკარგოს ინვესტიცია. მნიშვნელოვანი პრობლემა ინვესტორებისთვის გახლავთ ის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს არ აქვთ გადაწყვეტილების მიღების არც უნარი, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია, ამის უფლებამოსილება. მორალური თუ პოლიტიკური უფლებამოსილება გნებავთ. ჩვენ ძალიან ხშირად უკვე წლებია ვხედავთ, როდესაც იქნებიან ეს მინისტრები, პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერ-მინისტრი თუ ვინც არ უნდა იყოს უმაღლესი თანამდებობის პირები, ვერ იღებენ გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილთან შეუთანხმებლად. შესაბამისად, ესა თუ ის საქმე შეიძლება თვეების კი არა, წლების განმავლობაში იყოს ეგრეთ წოდებულ ჩამოკიდებულ მდგომარეობაში, ვინაიდან არ არსებობს ადამიანი, რომელიც ითქვის, რომ ეს სახელმწიფოსთვის მომგებიანია, ეს ეკონომიკისთვის მომგებიანია და დიახ, ჩვენ როგორც სახელმწიფო ხელს შევუწყობთ და როგორც მინიმუმ ხელს არ შეუშლით ამ პროექტს. ერთი რომ ცვლილებები უნდა შევიდეს არსებულ კანონმდებლობაში და მართლა დავინახოთ რა უპირატესობას რატო უნდა შემოვიდე მაგალითად საქართველოში და არა მონტენეგროში, ხო? და რა უპირატესობა აქვს ამ ბაზარს? ახლა როგორც ბაზარი ჩვენ ძალიან პატარა ვართ, ხო? ანუ 3-4 მილიონი ადამიანის კაცშვილი არ შემოვა. ანუ ჩვენი ბაზარი საინტერესო შეიძლება იყოს იმ მხრივ, რომ აქ მარტივია რაღაცის წარმოება, რაღაცის ტიკეტის შექმნა და შემდეგ ამის გატანა, თქვა საზღვარგარეთ. ჩვენ ვაგრძელებთ სერიას ინტერვიუებისა, რომელიც ჩავწერეთ ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების, მათი წარმომადგენლების და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების თავკაცების სახით, რომლებიც გვიყვებიან იმ სხვადასხვა დახმარებებზე, რასაც უწევენ საქართველოს და გამოწვევებზე, რომელიც ქვეყანას უდგას არა მხოლოდ პანდემიიდან გამომდინარე, რომელიც ყველაზე ცხელი მიმდინარე პრობლემაა, არამედ სხვადასხვა სტრუქტურული რეფორმების და საკანონმდებლო სიახლეების დანერგვის და მათი ეფექტურად აღსრულების მიმართულებით.
დღეს შემოგთავაზებთ ამონარიც ინტერვიუსი საფრანგეთის რესპუბლიკის სრულუფლებიან ელჩთან საქართველოში დიეგო კოლასისთან. მას Forbes-ის რეპორტიორი თამთა ჯიჯავაძე ესაუბრა და შემდეგ კვირაში Forbes-ი და BMG უკვე ინტერვიუს სრულ ვერსიასაც დაატირაშირებს. 9 აპრილს საქართველოს მთავარმა დონორებმა და დასავლელმა პარტნიორებმა ხელი მოვაწერეთ წერილს, რომელშიც აღნიშნული იყო, რომ ჩვენ დავეხმარებოდით საქართველოს და ვიქნებოდით საქართველოს გვერდით ამ ეპიდემიის პერიოდში. საფრანგეთის განვითარების სააგენტოს მხრიდან მე მოვაწერე ხელი, ვინაიდან ჩვენ ვიყავით საქართველოს მთავრობასთან გამართული დისკუსიების მონაწილეები, რომელიც ამ საჭიროებებს ეხებოდა. ჩვენ გვქონდა რამდენიმე პროგრამა საფრანგეთის განვითარების სააგენტოდან, მათ შორის ერთი ეხებოდა სწორედ ჯანდაცვის მიმართულებას და მეორე ენერგოსექტორს. გეგმავდით 80 მილიონი ევროს მობილიზებას, თუმცა შემდეგ გავზარდეთ ეს მოცულობა 190 მილიონ ევრომდე. ჯანდაცვის სექტორი ნათელია რატომაც, რათა დავეხმაროთ მთავრობას კორონავირუსის შედეგებთან გამკლავებაში, ხოლო ენერგოსექტორი იმიტომ რომ ვფიქრობთ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი სექტორი, ეს მნიშვნელოვანი სექტორია პოსტკორონავირუსულ მსოფლიოშიც, ვინაიდან პოსტკორონავირუსულ პერიოდში საჭირო უფრო მწვანე მსოფლიო. ენერგოპროგრამის მიზანს წარმოადგენს საქართველოს განახორციელოს ენერგოეფექტურობის შესახებ კანონი, რომელიც პარლამენტმა ცოტა ხნის წინ დაამტკიცა. ენერგოეფექტურობა კარგია გარემოსთვის, ეს კარგია ჩვეულებრივი ადამიანებისთვისაც, ვინაიდან ის ნაკლები ენერგიის ხარჯვას გულისხმობს. ასევე ეს პროგრამა იმის ნაწილიცაა, რომლის მიხედვითაც ხდება ელექტროენერგიის გადასახადების შემცირება მოწყვლადი ჯგუფებისთვის. ეს პროგრამა ელექტროენერგიის ბაზრის რეფორმირების დაფინანსებასაც მოიცავს, ასე რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ მომავალი იყოს უფრო მწვანე და ასევე რომ ვიზრუნოთ მოწყვლად ჯგუფებზე. ზოგადად ძალიან კარგი ბიზნეს გარემოა საქართველოში. მსოფლიო ბანკის რეიტინგში ეს ნაჩვენებია. ვფიქრობ, საქართველოს დაამტკიცა, რომ კარგი რეფორმატორია, ახლა კი საჭიროა აჩვენოს, რომ კარგი შემსრულებელიცაა. კანონების უმეტესობა არის უკვე მიღებული, თუმცა რამდენიმე კანონი კვლავ მისაღებია. ეს უფრო ფართოდ სწორი კულტურის განვითარების საკითხია. როდესაც საუბარია სამართლიან კონკურენციაზე, სამართლიან საჯარო შესყიდვებზე, ინტელექტუალური საკუთრების უფლებების სამართლიანობაზე, ეს არა მხოლოდ კარგი კანონის ქონის საკითხი, არამედ სწორი კულტურის. და ეს საკითხები წუთებში არ ხდება, ეს ნელ-ნელა შენდება. და საქართველოს ბევრ ამ ასპექტში უკვე განვითარდა, თუმცა ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ევროკავშირმა საკმაოდ ბევრი პროგრამაა მოქმედა არა მხოლოდ კანონების განვითარების კუთხით, არამედ ტრენინგების კუთხითაც, რომ ხალხმა არ იფიქროს ბიზნესის კეთების სხვა ხერხებზე. შედეგები საკმაოდ დამაიმედებელია, მე დარწმუნებული ვარ, თუმცა მცდელობები უნდა შენარჩუნდეს. თავის ინტერვიუში ელჩი კოლასი დიდ ყურადღებას უთმობს სოფლის მეურნეობის და სურსათის უსაფრთხოების თემებსაც და როგორც გითხარით, ინტერვიუს სრულ ვერსიას უკვე მიმდინარე კვირაში ნახავთ, მანამდე კი მსურს ინვესტიციების თემის გაგრძელება, რომელიც გადაცემის პირველი ნაწილის მთავარი თემაა და მოგიყვებით რთული, მაგრამ მაინც წარმატებულად განხორციელებული ინვესტიციის შესახებ, რომელმაც შედეგი გამოიღო და დიახ, საქართველოში ჩვენ გვაქვს წარმატებული ინვესტიციების განხორციელების მაგალითებიც. დღეს კაკლოვანი კულტურების განვითარების დინამიკას თუ დავაკვირდებით, საკმაოდ ძლიერი პოზიცია თხილის და კაკლის კულტურების მიმართულებით გვიკავია. Forbes-ის კვირა დღეს კიდევ ერთ საინტერესო და პოტენციურად ძალზედ მიმზიდველ კულტურაზე მოგიყვებათ, რომელსაც აქვს საქართველოში ისეთივე დიდი პოტენციალი, როგორც სხვა კაკლოვანებს და ეს უკვე დადასტურებული და ოფიციალურია. ეს ფისტას კულტურაა. ფისტა და მისი წარმოება რატოღაც მივიწყებული გახლდათ, უკვე შემიძლია წარსულ დროში საუბარი ჩვენს ქვეყანაში, თუმცა ისტორიული წყაროების თანახმად კახეთში გვხვდებოდა ფისტას პლანტაციები, ხეები და საკმაოდ გავრცელებული და პოპულარულიც კი იყო. საქართველოს ამ კულტურის წარმოებაში დღეს თავიდან გავს პირველ ნაბიჯებს და კაკლოვანი კულტურის ბიზნესს კი ირანელი ბიზნესმენი ავზალ რავალი რამდენიმე წლის წინ ჩაუდგა სათავეში ჩვენს კახეთში საგარეჯოს რაიონში ჩავაკითხეთ სწორედ ბიზნესმენს და იგი იმაზე უფრო კარგი ამბებით დაგვდა ვიდრე ველოდით. რავარიმ პირველი ქართული ფისტას ნაყოფიც მიიღო, წლები სჭირდება ამ ყველაფერს და აგერ ფაქტი უკვე სახეზე გვაქვს. საქართველოს შეუძლია აწარმოოს ფისტა და კაკლოვან კულტურებს კიდევ ერთი ძვირადღირებული და გავრცელებული კულტურა ფისტაც ემატება. ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება უფრო მეც იორმუღალოდან ავზალ რავარის ფისტას მამულებიდან. Georgia is a nice country. საქართველო ეს მშვენიერი ქვეყანაა, პატარა სამოთხე და შენახ შეგიძლია გქონდეს შენი პატარა სამოთხე.
აქაურ 64-ში უკვე წლებია მარტო ცხოვრობს. უпростоრად 6 საათის შემდეგ რჩებიან მარტო აფსალი, მაქსი და დონალდი. იქამდე მუშა პროცესი პროფესიონალ აგრონომებთან ერთად არ ჩერდება. 3000 ჰექტარი მის საკუთრებაშია და სადაც მიეცა საშუალება. დაემარგულა, დაემუშავებინა, დაეთესა და შემდეგ მოიყვანა, ყველა ადგილი ათვისებული აქვს. 110 ჰექტარი ქართული სხვადასხვა ჯიშის ვენახს უკავია. 50 ჰექტარზე ვაშლატამა, გარგარი, ქლიავი და ატამი აქვს გადაჭიმული. 300-მდე ჰექტარი კი ქართულ ფისტას უკავია. ფისტა ეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული კაკლოვანი მცენარეა. ფისტას სამშობლოდ ითვლება ირანი. რამდენიმე 1000 წლის განმავლობაში ფისტა აქტიურად ვრცელდებოდა და იზრდებოდა სხვადასხვა ტერიტორიებზე და მათ შორის საქართველოშიც. ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს სპეციალიზაციაში არ ჯდებოდა და ამიტომ მისი განვითარება არ ხდებოდა. თუმცა ისტორიული წყაროების თანახმად რამდენიმე ადგილი კახეთი, სადაც ჩვენ მდებარეობთ, ასევე თბილისი, ხდებოდა ფსტის ხეები და საკმაოდ გავრცელებული და პოპულარული ყოფილა. ახლა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ეს იორმუღანლოა, ქართული ფისტას დაბადების ადგილი. ირანელმა ბიზნესმენმა აფზალ კარბახშ რავარიმ ერთხელაც გადაწყვიტა. აქაური სამოთხე ფისტას სამშობლოდ ექცია. Today is different than yesterday. დღევანდელი დღე სრულად განსხვავდება გუშინდელისგან. ჩემთვის დღეს სულ სხვა რეალობა დგას. ფისტას პირველი ნაყოფი მივიღეს 7 წლის შემდეგ და ჩემთვის ორმაგად სასიხარულოა, რომ ფისტა აქაურ მიწაზე გავახარეთ. It's a good place for pistachio. წლები ელოდა ამ დღეს და ესეც მოვიდა. მოვიდა ბევრი შრომის შედეგად. საქართველოში ქართულმა ფისტამ პირველი ნაყოფი უკვე გამოიღო, რაც ნიშნავს, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი ქართული ფისტა აწარმოოს და იმ ქვეყნების რიგებს შეუერთდეს, სადაც ფისტა გავრცელებული და პოპულარული კულტურაა. მაგალითისათვის, ამერიკის შეერთებული შტატები და ირანი მსოფლიო ფისტას წარმოების 70-80% შეადგენს. ირანი მთლიანი პროდუქტის დაახლოებით 50%-ს აწარმოებს, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები 20%-ს. მათ მოსდევს ჩინეთი, სადაც კულტურის სტაბილურად გაფართოება ხდება. აი სწორედ ამ სიაში მოხვედრის პერსპექტივა აქვს საქართველოს და სწორედ ამ მიზანს ემსახურება აფსალ რავარის საოჯახო ბიზნესიც, რომელიც მან წლების წინ შვილებთან ერთად დაიწყო და ხელშესახებ შედეგებზეც გავიდა. დღეს იორმუღანლოში ბიზნესმენს უკვე 30000 ახალი ჯიშის ფისტის ხე აქვს გაშენებული და მოსავალს 2022 წელს ელოდება. აქ არ ჩერდება. სანერგე მეურნეობაში დამატებით 300,000 ცალი გამზადებული ფისტას ძირი აქვს, რაც 5 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობისაა და ესენიც მზად არიან გადასარგავად. ფერმერულ მეურნეობაში გაშენებულია რამდენიმე ფსტის ახალი ჯიში, ასევე საძირეები. თავარი პერიოდი მაინც არის მოსავლიანობაში შესვლის პერიოდი. როდესაც მის საშუალო მოსავალი ეს არის ტონა 800-დან 2 ტონა 900-მდე. საშუალო ფასის რეალიზაციო დღეისათვის ეს არის 8-დან 11 ევრომდე 1 კილოგრამზე და საკმაოდ ვთქვათ მომგებიან კულტურას წარმოადგენს. წლების წინ, როდესაც ამ საქმეს საფუძველი ეყრებოდა, ბევრს არ სჯეროდა, რომ საქართველოში ფისტას კულტურა პერსპექტიული იქნებოდა. საქართველოსთვის ეს ჯერ ახალი ხილია და შესაძლოა გარკვეული უნდობლობა ამანაც გამოიწვია, თუმცა სწორმა გათვლამ და ბევრმა მუშაობამ შედეგი გამოიღო. გამოდის, რომ თხილთან, კაკალთან და ნუშთან ერთად საქართველოს კლიმატი და ნიადაგი ფისტას კულტურისთვისაც შესაფერისია. ეს არის შპს არიკის ტერიტორია, სადაც ხდება ამ კულტურის გაშენება. ეს არის სანერგე აღნიშნული კულტურის და დაგეგმილია ამდენიმე 100 ჰექტარზე აღნიშნული კულტურის გაშენება. ამ წლის ბოლოსთვის, შემდეგ წლის დასაწყისისთვის იგეგმება დაახლოებით 300 ჰექტარზე აღნიშნული კულტურის გაშენება, რომელსაც მე შემდგომ ეტაპზე მოყვება უკვე დამატებითი ფართობების ათვისება. რა თქმა უნდა, აქ არ ჩერდებიან და წინ კიდევ ბევრია სამუშაო. შპს არიკი, რომელსაც საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ქართული ფისტა მოჰყავს, სოფლის მეურნეობის მიმართულებით 2012 წლიდან ოპერირებს. 2012-2016 წლებში კომპანიას სოფლის მეურნეობაში 65 მილიონ ამერიკულ დოლარამდე აქვს ინვესტიცია განხორციელებული. მხოლოდ კახეთის რეგიონში რავარის ოჯახის ინვესტიცია 52 მილიონ 592,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. გადავიდეთ გადაცემის შემდეგ მეორე მთავარ თემაზე და ეს თემა და ეს მიმართულება ყოველთვის იყო ჩვენთვის გამორჩეული ინტერესი და პრიორიტეტი. ენერგეტიკაზე 2 სიტყვით, ფლათ 2 სიტყვით არ გამოვა. ამ ბლოკს ენერგომატარებლებს მიუძღვნით, მით უმეტეს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნულმა კომისიამ სემეკის სახით, იცნობთ 2019 წლის საქმიანობის ანგარიში გამოაქვეყნა დოკუმენტი სხვადასხვა ქვეყანაში ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფის მიმოხილვასაც შეიცავს და მისი მიხედვით 2019 წლის მდგომარეობით საქართველოში 1 კუბური მეტრი ბუნებრივი აირის სამომხმარებლო ტარიფის აფასური 55.13 თეთრს შეადგენს. ეს ევროპის
ქვეყნების აბსოლუტურ უმეტესობასთან შედარებით ბევრად დაბალი ტარიფია. ამასთან საქართველოზე იაფი გაზი მაგალითად არის მხოლოდ ისეთი ბუნებრივი აირის მომპოვებელ ქვეყნებში, როგორიც არის რუსეთის ფედერაცია. იქ ფასი 26.23 თეთრია. აზერბაიჯანი ჩემო ბატონო 34 თეთრი. ყველაზე მაღალი სამომხმარებლო ტარიფი კი მაინც შვედეთშია. და ის კუბურ მეტრ ბუნებრივ აირზე პირდაპირ გეტყვით 4.1 ლარსში ადგენს. ეს დოლარში, უკაცრავად პირდაპირ ევროში გეტყვით, მაშინ ეს არის 1 ევრო და 17 ევროცენტი კუბურ მეტრზე. თქვენ ახლა ხედავთ ეკრანზე დეტალურ ჩამონათვალს ქვეყნებისა, სადაც იგივე საბერძნეთში, საქართველოში 3ჯერ, ხოლო მეტად განვითარებულ და მდიდარ ქვეყნებში, როგორც გერმანია, ანგნებავ ჩეხეთი თუ სლოვენია, გაზზე ფასები 4ჯერ ძვირია საქართველოსთან შედარებით. აღარაფერს ვამბობ ჰოლანდიაზე და შვედეთზე, სადაც ბუნებრივ აირზე ფასები 7ჯერ და 8ჯერაც აღემატება საქართველოში არსებულ ფასებს. მაგრამ როგორც გითხარით, ეს სამომხმარებლო ტარიფებია, თუმცა გაცილებით რთული ვითარება მოდის ბიზნესისთვის და ახლავე მოგახსენებთ რატომაც. პანდემიამ არა მხოლოდ შავი ოქროს, არამედ ბევრი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტის და სასაქონლო ჯგუფების მიმართ გამოიწვია ფასების მკვეთრი ვარდნა და გადახედვა. ამ ორ მტრიალში ყველაზე სტაბილური და მზარდი ნამდვილი და ბაჯაღლო ოქრო იყო, რომელსაც არც დაფასება მოხლებია და არც შესაწყიდი ფასი დიდად შესრულა. რასაც ვერ ვიტყვით შავ ოქროზე, რომელიც მოთხოვნა მიწოდების მორღვეული ჯაჭვის ფონზე აპრილში მინუსებშიც გავიდა და მხოლოდ მაისის ბოლოსკენ შეძლო ივნისის ფიუჩერსების ხარჯზე პოზიციების მომაგრება. მოთხოვნის საერთო კლებამ და დედამიწის ეკონომიკის ფაქტიურმა დაპაუზებამ ანალოგიური ასახვა ჰპოვა ბუნებრივი აირის, ანუ გაზის ფასზე, რომელიც იკლებს თვითღირებულებაში მსოფლიოში და ფასის კორექცია განსაკუთრებით ევროპაშია შესამჩნევი. საქართველოში ფასები დგება წინა წლის პერიოდით და შემდეგ მათი მაქსიმუმ 2ჯერ გადახედვა არის შესაძლებელი წლის განმავლობაში. და აი აქ არის დიდი რეზერვი, რომელმაც შესაძლოა კანტიკუნტად მომუშავე ქართული წარმოებები არ დატოვოს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით თამაშგარე მდგომარეობაში, რადგან თუ შესაწყიდი საბირჟო ფასების პარალელურად დაიწია ტარიფებმა უცხოეთში მყოფი კომპანიებისთვის, ჩვენი ისედაც მყიფე მრეწველობა შესაძლოა კატასტროფული დარტყმის ქვეშ აღმოჩნდეს და ვიდრე გააჩერებენ წარმოებას, მანამდე მათი წარმოებული პროდუქტი სრულიად უკონკურენტო იქნება 3ჯერ იაფ გაზზე დამზადებულ ნებისმიერი წარმოების პროდუქტთან ნებისმიერ ქვეყანაში. ჩვენ შევეცადეთ მოგვეკითხა ეს თემა და მის საკმაოდ რთულ და პროფესიულ კალკულაციაშიც გარკვეულიყავით და ამაში ჩვენი რეპორტიორი და მთავარი ენერგეტიკოსი დავით ჯალაღონია დაგვეხმარა. საერთოდ თელ სოფლიოში მინდა იცოდეთ, რომ პირიქით არის, რომ მოსახლეობასთან შედარებით წარმოებას ტარიფი ნაკლები აქვს. სოფლიოსთან ქართულ პურს შეიძლება ბევრი რამ საერთო მართლაც არ აქვს განსაკუთრებით გემო, მაგრამ ეს სულაც არ არის ხაბაზების წუხილის საგანი. მთავარი განსაკუთრებით პანდემიის პირობებში საწარმოო ხარჯებია, სადაც 20% ბუნებრივ გაზზე მოდის. პურ პროდუქტების ასოციაციის ხელმძღვანელიც სწორედ იმას განმარტავს, რომ ამ პირველადი მოხმარების პროდუქტის თვითღირებულებაში გაზი წლიდან წლამდე უფრო და უფრო სოლიდური ხარჯით არის წარმოდგენილი. განსაკუთრებით კი რეგიონებში და მცირე საცხობებში, ამიტომ პოსტკრიზისულ პერიოდში მეპურეები გაზის გაიაფებას ელოდებიან. პურის მრეწველობა ძირითადად ტირაჟირებული არის ბევრი პატარა ქართული პურის თონეები და ესე იგი პატარა საცხობები, რომლებშიც დანადგარები კუსტარულია, ამიტომ მათი მოხმარების ოდენობა საკმაოდ სოლიდურია და დიდ ტვირთად აწვება პურის მცხობელს, ასე ვთქვათ. მისი ფასი. ჩვენთან იციან ხოლმე ხშირად შედარება, აი ჩვენი რეგიონი იტყვიან, აი თქვა სასომხეთი, აზერბაიჯანი, იქ ნაკლებია ტარიფები, სამეწარმეო ტარიფები, ბევრად ნაკლებია, ვიდრე ჩვენთან. საკმაოდ მძიმედ აწვება ეს 20% წარმოებას. ფასები ასეთია: 1 კუბურ მეტრ გაზს სოკარ ჯორჯია გაზი საქართველოში არასაყოფაცხოვრებო სექტორს 95 თეთრად აწვდის, თბილისი ენერჯი კი 86 თეთრად. თუმცა დედაქალაქში პურის ქარხნებისთვის ეს ფასი 80.5 თეთრია. ეს ფასები გასულ წელს მას შემდეგ განახლდა, რაც ამ სადისტრიბუციო კომპანიებს ლარის გაუფასურებამ ხარჯები გაუზარდა. მას შემდეგ მართალია ეროვნული ვალუტა ისევ და ისევ უფასურდება, მაგრამ კორონავირუსის პანდემიამ მსოფლიოს მასშტაბით ენერგომატარებლებზე მოთხოვნა და შესაბამისად ფასებიც შეამცირა. ეს ტარიფები, რასაც სოკარ ჯორჯია გაზი და თბილისი ენერჯი კერძო ორგანიზაციებს უწესებენ, არაერთი კომპონენტისგან შედგება, მათ შორის აზერბაიჯანიდან საქართველოში საზღვრამდე მოსული ბუნებრივი აირის კომერციული ფასისგან.
რომელიც ორ ქვეყანას შორის მოქმედი ხელშეკრულებით გასაიდუმლოებულია. ნავთობისა და გაზის კორპორაციის უახლესი ანგარიშის მიხედვით მხოლოდ ის ვიცით, რომ სოკარისა და გაზპრომის ნედლეული გასულ თვეს ჩვენი ქვეყნისთვის გაიაფთა. საქართველოსგან განსხვავებით კი ევროპის ბაზარი, რომლის კანონმდებლობის დანერგვაც ჩვენმა ქვეყანამ უკვე დაიწყო, გაცილებით გამჭვირვალეა. იქ ფასები ყოველდღე განახლებადია და მას ბირჟა ადგენს. აპრილის მდგომარეობით ევროპაში 1000 კუბურ მეტრ გაზზე საშუალო ფასმა $60 შეადგინა. კიდევ უფრო დაბალია ცალკეული ქვეყნების მაჩვენებლები. ამ ფონზე ენერგეტიკოს დავით მირცხულავას მიაჩნია, რომ საქართველოსთვის როგორც აზერბაიჯანული, ისე რუსული გაზის გაიაფების რესურსი საკმარისად არის. მე ვფიქრობ, ყველაზე რთულად ალბათ კომერციულ სექტორს აქვს, იმიტომ რომ კომერციულ სექტორში ისედაც არ ქონდა იაფიანი გაზი, რეგიონში ყველაზე ძვირიანი გაზი იყო. საექსპორტო პროდუქციისთვის მაგალითად ის რომ შენ ძირითადი ინგრედიენტი ბუნებრივი გაზი გაქვს და ევროპაში ანალოგიური ქარხანა იღებს ძალიან იაფ გაზს, ეს ბუნებრივია შენ კონკურენციის შესაძლებლობას მნიშვნელოვნად ამცირებს. ამაზე ალბათ საფიქრელია. ქართულ რეალობას ისიც ართულებს, რომ თუ ევროპაში კერძო სექტორი ეგრეთ წოდებულ დღითადრე ბაზრის პრინციპით დადგენილ ფასებს მიყვება, ჩვენს ქვეყანაში მაგალითად აზერბაიჯანთან მოქმედი საკონტრაქტო ფასი ძირითადად 6 ან 9 თვის შუალედებით იცვლება. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ პანდემიურ ანუ ბუნებრივი აირის შემცირებულ ღირებულებას საქართველოს შეიძლება რამდენიმე თვეში მიაღწიოს. რაც შეეხება გაზპრომს, ისევ ამ რუსული გიგანტის ინფორმაციას თუ მივყვებით, შეიძლება მცირე გათვლები გავაკეთოთ იმის შესახებ, დაახლოებით რათან ხაჯდება 1000 კუბური მეტრი რუსული გაზი საქართველოსთვის. ამ მიზნით სომხეთის მაგალითის მოყვანა შეიძლება, რომელსაც გაზპრომის 1000 კუბური მეტრი კომერციული გაზი $165 უჯდება, რაც საბაზრო ღირებულებაზე 30%-ით ნაკლებია და ის იმიტომ, რომ რუსეთი საბაჟო კავშირის წევრ ქვეყნებს გაზს სწორედ ამ მოცულობის ფასდაკლებით აწვდის. თუ ჩვენ სომხეთის გაზის ფას 30%-იან შემცირებას ჩამოვაშორებთ, გამოდის, რომ რუსული გაზის საბაზრო ღირებულება დაახლოებით $215-ია. საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა კი რამდენიმე დღის წინ თქვა, რომ გაზპრომის გაზის ფასი ჩვენი ქვეყნისთვის 15%-ით მცირდება. აქაც მათემატიკა და რუსული გაზის დაახლოებითი ფასი მზადაა $183. ცხადია, ეს მხოლოდ ვარაუდია, რადგან რუსეთთან გაფორმებულ კონტრაქტში რა რიცხვი წერია საიდუმლოა. ენერგეტიკოსები მიიჩნევენ, რომ გაზპრომის რესურსის კიდევ უფრო გაიაფება შეიძლება, როცა მხარეებს შორის ახალი ხელშეკრულების დადების დრო მოვა. გაზის ფასები არის სერიოზულად შემცირებული მსოფლიოში და შეიძლება ეს უპირობოდ უნდა იქნას გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენ ფასების თვალსაზრისით მივაღწიოთ შემსუბუქებას. გაზის ქართულ ბაზარზე ამდენი კითხვის ნიშნის ადგილი იქნება თუ არა სამომავლოდ, როცა ენერგეტიკის დარგისთვის მიღებული ახალი კანონის პრაქტიკაში დანერგვის დრო მოვა, ჯერ ამ მხრივ პროგნოზები ნაადრევია. თუმცა კანონი ნამდვილად გვპირდება, რომ საქართველოში ბუნებრივი გაზის სექტორში კონკურენცია გაიზრდება. გაზის შეძენა გაყიდვის სქემები კი მეტად გამჭვირვალე იქნება, რაც სავარაუდოდ რუსულ თუ აზერბაიჯანულ ნედლეულს მეტად კონკურენტულ ფასს მიანიჭებს. მარტო ბუნებრივ აირზე და მის ფასებზე ნუ ვისაუბრებთ, მოდი გადავხედოთ ელექტროენერგიის ფასებსაც, მით უმეტეს ახლა პოლიტიკოსები გამოვლენ საღათას ძილიდან და ვატყობ ისეთ სიბრძნეების კორიანტელს დააყენებენ ეკონომიკაზე და სტატისტიკაზე, რომ კომენდანტის საათით მომენატრება კომენდანტის გარეშე და ჯვარი აქაურობას გაწვა. სემეკი წლიურ ანგარიში ასევე სხვადასხვა ქვეყანაში ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფის მიმოხილვაც მოხდა. აღწერილია დეტალურად. მისი მიხედვით 2019 წლის მდგომარეობით საქართველოში 1 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის საშუალო ფასი 18.99 მეასედი თეთრი გახლავდა. რაც ევროპის ქვეყნების უმეტესობაში მოქმედ ტარიფთან შედარებით არის ნაკლები. მისი მიხედვით სამომხმარებლო ტარიფი აქ გადასახადები შედის, ანუ გადასახადების ჩათვლით არის ეს სტატისტიკა. ყველაზე მაღალი გერმანიაშია და ის კილოვატ-საათზე 98.75 მეასედ თეთრს უტოლდება. ევროებში ეს არის 27.9 ევროცენტი. ცხადი არიან ქვეყნები, სადაც ტარიფი საქართველოზე იაფია. მაგალითად ასეთია აზერბაიჯანი 13.88 მეასედი თეთრი. უკრაინა ჩემო ბატონო 14.13 მეასედი თეთრი. რუსეთის ფედერაცია 16.34 მეასედი თეთრი სტოლი რუბლებში და კაპეიკებში. არც თუ დიდი, სულ რაღაცა ორთეთრიანი სხვაობით ელექტროენერგიაზე კილოვატ-საათის საფასურით სამომხმარებლო ტარიფზე. სრულ ჩამონათვალს კვლავ ეკრანზე ხედავთ და იოლად მიხვდებით, რომ საქართველოს ტარიფი საკმაოდ კონკურენტული რჩება სხვა ქვეყნებთან შედარებით, თუნდაც სომხეთი.
სომხეთი სადაც ელექტროენერგია თითქმის 25 თეთრი ღირს. თურქეთი 27 თეთრი. სომხეთში ფასი 25 თეთრს როგორც გითხარით, უკვე თითქმის უახლოვდება ადგილობრივი ენერგო მამების გადაწყვეტილებით. საბერძნეთში ფასი 52 თეთრზე მეტია. ბალტიის ქვეყნები 40-დან 52 თეთრამდე ფასის დიაპაზონში პორტირებენ და როგორც შესავალში გითხარით, გერმანიის მაგალითზე, განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებში ჩვენზე 6-ჯერ მაღალი ფასია. მათ შორის არის ბელგია, დანია და ხსენებული გერმანიაც. ეს ნიშნავს მარტივად შემდეგს. თუ გსურს, რომ მიღმა მოჭარბებული ინფლაციისა, შიდა და საგარეო ეკონომიკური ფაქტორებისა, თუ გსურს მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ეს ტარიფები, გქონდეს შედარებით მყარი ეროვნული ვალუტა. ხელი უნდა შეუწყოთ ადგილობრივი გენერაციის ობიექტების შექმნას და ამას არა აქვს ალტერნატივა. ისევე როგორც არა აქვს ალტერნატივა ისეთი ობიექტების შექმნას გარემოს დაცვის უმაღლესი სტანდარტების გათვალისწინების გარდა. დიახ, ჩვენ უნდა ავითვისოთ ჩვენი ყველა დაფარული თუ ხილული პოტენციალი, რაც გვაქვს ენერგეტიკის მიმართულებით და ამის საუკეთესო მაგალითად ისევ მეზობელი თურქეთი გამოგვადგება, რომელიც სულ რამდენიმე წლის წინ ელექტროენერგია საქართველოსგან იღებდა წლის გარკვეულ პერიოდში. დღეს კი ფასების შედარებითი გათანაბრების პირობებში, ასევე და უმთავრესად იმის გამო, რომ თურქეთმა ერთბაშად რამდენიმე თბო და ჰიდროელექტროსადგურები ააშენა, რითაც სრულად თვითკმარი გახდა მისი დეფიციტური რეგიონები და საერთო ელექტროსისტემა, რომელსაც სწორედ საქართველო აწვდიდა წელიწადში რამდენიმე თვის განმავლობაში ელექტროენერგიას. რა უნდა ქნას ამ დროს საქართველომ, რომელსაც როგორც ამბობენ, ბრძენი ხალხი ყავცო. ყველაფერი გააკეთოს, რომ გახდეს უფრო კონკურენტული თვითკმარი ეკონომიკით და ამაში გადამწყვეტი ენერგეტიკა. იმედია ეს სფერო და მისი ადმინისტრირებაც გამოვა არქაული ხანიდან და მას მიხედავენ პროფესიონალები, ვისაც გადაწყვეტილებების მიღება ძალუძს, სწრაფად და ხარისხიანად. ეს ამბავი ყველაზე მეტად ეხება საქართველოს მრეწველობას, რომელსაც ტრადიციული ლიკვიდობის პრობლემის გარდა მათი ტექნიკური გადაიარაღება და ახალი ტექნოლოგიების სასწრაფო საჭიროებაა, რასაც ასევე ცალკე კიდევ რესურსი სჭირდება. არა და საქართველოს უმსხვილეს საექსპორტო საქონელს შორის ყოველწლიურად ხვდება ის პროდუქტები, რომლებიც სწორედ ქვეყნის მძიმე მრეწველობის სექტორის მიერ არის შექმნილი. მანგანუმის შემცველი შენადნობებიდან დაწყებული ქიმიური სასუქებით და სპილენძით დამთავრებული. ეს არის პროდუქტები, რომლებზეც საკმაოდ ფართო საერთაშორისო მოთხოვნა არსებობს. ფინანსური ანგარიშ ვალდებულების რეფორმიდან გამომდინარე, მეტალურგიის, ქიმიური მრეწველობის, სამთო-მომოპოვების და სხვა სფეროებში მოღვაწე კომპანიებმა საკუთარი წლიური ანგარიშები სხვა კომპანიების მსგავსათაც გაასაჯაროვეს. დოკუმენტების მიხედვით სექტორის შემოსავალი 1,7 მილიარდ ლარს აჭარბებს, აქტივების მოცულობა კი 2 მილიარდ ლარამდეა. ხო და ვის გაუგეა ხა Forbes-ის კვირა და საერთოდ Forbes-ი რეიტინგების გარეშე? არც არავის. ხო და მითქაი რომ ქართულმა Forbes-მაც ამოქოქა ეს ამბავი. Forbes Georgia-ს აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ის და საკონსულტაციო კომპანია Ebit Group-თან ერთად მე წარმოგიდგენთ ამ ანგარიშგებების საფუძველზე მომზადებულ რეიტინგს, რომელშიც ქვეყნის უმსხვილესი ქარხნები, მეტალურგიული ცენტრები, სამრეწველო ობიექტები შედიან. რეიტინგი 2018 წლის ფინანსურ ანგარიშგებაზე დაყრდნობით არის მომზადებული და მისი მთავარი კრიტერიუმია კომპანიის მთლიანი შემოსავლის მაჩვენებელი, დამხმარე კრიტერიუმებს კი წმინდა მოგებისა და აქტივების ზომის შესახებ ინფორმაცია წარმოადგენს. ქვეყნის მძიმე მრეწველობის სექტორის მიერ შექმნილი პროდუქტები საქართველოს უმსხვილეს საექსპორტო საქონელს შორის ყოველწლიურად ხვდება. 2018 წელს სექტორის შემოსავალმა 1,7 მილიარდ ლარს გადააჭარბა, ხოლო აქტივების მოცულობა კი 2 მილიარდ ლარამდე იყო. ყველაზე მსხვილ მწარმოებლებს შორის პირველ ადგილს რუსთავის აზოტი იკავებს. კომპანიამ 2018 წელს შემოსავლის სახით 330 მილიონ ლარზე მეტი მიიღო. წმინდა მოგებამ 36 მილიონ ლარს გადააჭარბა. რეიტინგში შემდეგ პოზიციაზეა Heidelberg Cement Georgia. კომპანია რიცხვებში ასე გამოიყურება: შემოსავლები 286 მილიონ 418,000 ლარი, ხოლო ზარალი 2 მილიონ 486,000 ლარი. 209 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით სამეულში მესამე ადგილი RMG Golds ergo. 2018 წელს კომპანიამ მოგების სახით 45 მილიონ 53,000 ლარის მიღება შეძლო. მეოთხე ადგილს დასჯერდა რუსთავის ფოლადი. ამ შემთხვევაში შემოსავლებმა 207 მილიონ ლარს გადააჭარბა. მოგებამ 8 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა.
5,174 მილიონ 900,000 ლარზე მეტი შემოსავლით კომპანია ჯეოსტილი ხსნის. კომპანიამ 2018 წელს 25 მილიონ 800,000-ზე მეტი ლარის მოგების მიღება შეძლო. 7 მილიონ 300,000-ზე მეტი ლარის მოცულობის ზარალი დაასრულა 2018 წელი კომპანია რუსელოისმა. კომპანიის შემოსავლების რაოდენობა კი 72 მილიონ 800,000-ზე მეტი იყო. მეშვიდე ადგილზეა Steel International Trading Company, რომლის ფინანსური მაჩვენებლები ასეთია შემოსავალი 69 მილიონ 77,060 ლარი, მოგება კი 950,000 ლარი. შემდეგია სააქციო საზოგადოება მინა. კომპანიის შემოსავლებმა 59 მილიონ 980,000 ლარს გადააჭარბა. კომპანიამ 2018 წელი 3 მილიონიანი მოგებით დაასრულა. სააქციო საზოგადოება მინას რეიტინგში ერთი პოზიციით GTM გრუპი ჩამორჩება. კომპანიის შემოსავლები თითქმის 60 მილიონი ლარი იყო. GMT გრუპმა მოგების ნაცვლად 2018 წელს 1,819 ლარიანი ზარალი მიიღო. და ბოლოს ათეულს 53 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით და 6 მილიონ 400,000-იანი ლარის მოგებით ჭიათურ მანგანუმ ჯორჯი ასრულებს. ძიმე მრეწველობიდან შედარებით მსუბუქ, მაგრამ მაინც მრეწველობაზე და წარმოებაზე ვინასვლებთ ისტორია, რომელიც დღეს მინდა მოგიყვეთ ჩვენი რუბრიკის მხოლოდ ქართულის ფარგლებში გადის, რომელსაც ტრადიციულად ჩვენს პარტნიორთან, კომპანია ნოვასთან ერთად წარმოგიდგენთ. და სწორედ სალომე ჭიპაშვილმა დღეს მოგვიმზადა სატელევიზიო ისტორია კომპანიაზე, რომლის განვითარების საწყისი, ანუ პირველად ინვესტიცია მამის მანქანის გაყიდვით აღებული თანხა იყო. და სამუშაო სივრცე კი ავტოფარეხი. აი ასე დაიწყო კომპანია გზაჯვარედინის ისტორია, რომელიც ახლა მთელ საქართველოს უსაფრთხო საგზაო ნიშნებით უზრუნველყოფს და ბაზრის 70%-საც ფლობს და მეტიც გზაჯვარედინის წარმოებული საგზაო ინფრასტრუქტურა უკვე ჩვენ სამეზობლოში, სომხეთში და მალე აზერბაიჯანში შეგვხვდებათ. კომპანია გზაჯვარედინის ისტორიასა და გეგმებზე ისე ამაყივა როგორც არასდროს. როგორც არასდროს სწორედ აი ამ რუბრიკის წარდგენისას. მხოლოდ ქართული Forbes-ის კვირის ეთერში. 35,000 დასახელების პროდუქტი. მხოლოდ ქართულს წარმოგიდგენთ ნოვა. ნოვა, სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი. თავიდან როგორც ერთი ჩვეულებრივი მძღოლი, ნიშნებთან შეხება მქონდა გზაზე, რომელიც არ ირეკლავდა, ხშირ შემთხვევაში არასწორადაც ეყენა და ძნელი იყო მძღოლისთვის აღქმა. მივხვდით, რომ დასაწყები იყო წარმოება ახალი უკვე თანამედროვე სტანდარტების საგზაო ნიშნების, იმიტომ რომ უკვე ქვეყანა იწყებდა განვითარებას და საჭირო იქნებოდა ახალ გზებთან ერთად შესაბამისი ინფრასტრუქტურა საგზაო უსაფრთხოებისთვის. აქედან გაჩნდა იდეა, რომ პირველ რიგში დაგვეწყო საგზაო ნიშნების წარმოება. თავიდან არ გაგვაჩნდა არანაირი ინფრასტრუქტურა და სახლში მოხდა, გარაჟში მოხდა პირველი საგზაო ნიშნების დამზადება. პირველად ინვესტიცია იყო $1,500. მამის მანქანა გავყიდე და ვიყიდეთ საკვეთი პლოტერი, რითიც ვჭრიდით შუქამრეკ ფირებს, რასაც შემდეგ ვაკრავდით უკვე ლითონზე და ვიღებდით საგზაო ნიშნებს. შემდეგ უკვე შევიძინეთ დანადგარები, ძალიან თანამედროვე ტიპის დანადგარები, რომლებიც დღესდღეობით ჩვენ სამეზობლოშიც არც ერთ ქვეყანას არ აქვს პრაქტიკულად, რომ ნიშნები უსაფრთხო ყოფილიყო და ბევრად უფრო ხარისხიანი ვიდრე მანამდე. აქტიურად დავიწყეთ 2007-ში საგზაო ნიშნების წარმოება, უბრალოდ ყოველ წელს რაღაც სიახლეს ვამატებდით. ჩვენ ორი ტიპის საგზაო ნიშნებს ვაწარმოებთ, არის სტანდარტული საგზაო ნიშნები, რასაც ქალაქში ძირითადად ხვდებით, მრგვალი, სამკუთხედი, ოთხკუთხედი და ასე შემდეგ, და არის ინდივიდუალური პროექტირების საგზაო ნიშნები, სადაც ქალაქების და მიმართულებები არის დატანილი, არის როგორც ბრტყელი, ასევე ბორტიანი ნიშნები, მეტი უსაფრთხოებისთვის, ასევე შუქამრეკლი ფირებიც განსხვავდებიან ერთმანეთისგან, რომლებსაც ამერიკიდან და გერმანიიდან ღებულობთ. თვითონ არეკლის ხარისხებშიც არის განსხვავება და მუშაობის ხანგრძლივობაშიც. მაგალითად, ჩვენი შუქამრეკლი ფირები მინიმალური ხანმედეგობა იწყება 7 წლიდან და 12 წლით მთავრდება, მაგრამ 12 წლის შემდეგაც დიდი ხანი მუშაობს ჩვენი დამონტაჟებული საგზაო ნიშნები. საგზაო ნიშნების წარმოებაში დაახლოებით 70% ამ წელს ფლობთ ბაზარზე, ჩვენი კონკურენტები ძირითადად არის მაინც შემოტანილი პროდუქცია, იმიტომ რომ არ მახსენდება კომპანია, რომელიც აწარმოებს საგზაო ნიშნებს. ჩვენი უპირატესობა ის არის, რომ ჩვენ ვართ უფრო კომპლექსური კომპანია ყველა მიმართულებით, რასაც მოიცავს საგზაო უსაფრთხოება
და ჩვენ ვფლობთ ISO 9001-2015 სერტიფიკატს და ვაკმაყოფილებთ ევროპის საკმაოდ მკაცრ მოთხოვნებს. სომხეთში ქონდა რამოდენიმე შემთხვევა, რომ გავიტანეთ და სომხეთში ავტობანი აღჭურვეთ, როგორც საგზაო ნიშნებით, ასევე საგზაო მონიშნა შევასრულეთ საკმაოდ დიდ ფართობზე, 40000 კვადრატული მეტრი საგზაო მონიშნა შევასრულეთ. გარდა ამისა, აზერბაიჯანი არის დაინტერესებული, იყო დელეგაცია ჩამოსული, ნახეს მოეწონათ ჩვენი საწარმოო და ხარისხი საგზაო ნიშნების და ველოდებით შეკვეთას აზერბაიჯანიდან. შესაძლებელია წელსვე მოხდეს პროდუქციის გადაყენება. რაც შეეხება ჩვენ სამომავლო გეგმებს, გარდა საგზაო ნიშნების წარმოების აქვს სურს, რომ ვაწარმოოთ სხვა ტექნიკური საშუალებებით, განსაკუთრებით პლასტმასის მიმართულებით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის აღნიშნულ პროდუქციაზე, ეს სიჩქარე შემანელებელ ბორცვებზე არის ძირითადად საუბარი და შუქამრეკლ ბოწკინტებზე, საორიენტაციო ბოწკინტებზე და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გვაქვს დიდი პოტენციალი, რომ განვითარდეთ და სხვა ქვეყნებშიც გავიტანოთ აღნიშნული პროდუქცია. ეს ბლოკიც მხოლოდ ქართულია და საქართველოს და მის ყოჩაღ მოქალაქეებს ეხება. სამშობლოში მოღვაწეებს თუ მის ფარგლებს გარეთ იცით მანანა მანჯგალაძე და მისი საქმიანები ქართული სატელევიზიო და საქმიანი სივრცის სტაჟიანი, დამსახურებული და დაფასებული პერსონაჟები არიან. დღეს მანანას და BMG-ს გუნდს უწევს უკვე აარჩიოს და წარმოაჩინოს ერთის მხრივ ახალი გმირები და საქმიანები მეორეს მხრივ ვცდილობთ არ მოვაკლოთ ყურადღება ჩვენს ძველ გმირებს და რესპონდენტებს, რომელთაც პანდემიამდეც და მის შემდეგაც არ აკლდათ საქმისადმი ერთგულება, მარიფათი და ბევრი მათგანი ფაქტიურად ჩვენ თვალწინ ჩვენს მხარდან ხარ გაიზარდა. ამ კვირაში დიდი ამბები იქნება ჩვენს ერთ-ერთ ძირძველ პარტნიორ და მეგობარ კომპანია ნოვას თავს, რომელიც BMG-ს და TV პირველის ეთერში სწორედ BMG სატელევიზიო გადაცემების ტრანსლირების დღიდან პარტნიორობთ, მაშინ გავიცანით ერთმანეთი. ურთიერთობები კარგახანია უკვე, რაც გაპირონდა, დავმეგობრდით და საქმიანთან ერთად ერთურთის ჩვენი საქმიანი ოჯახები დიდი გულშემატკივრები ვართ. ნოვასთვის და ქართული ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი კვირა მოდის, როცა 3 ივნისს კომპანია, რომელიც მართლა ჩვენ თვალწინ წამოიზარდა, მომძლავრდა და გვერდში ყავს საიმედო ადგილობრივი ფინანსური პარტნიორი TBC-ის სახით და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები, EBRD და სხვები 3 ივნისს ერთდროულად 2 ახალ საქმიან ცენტრს ხსნის თბილისსა და ბათუმში. მეცაც იზამდნენ და ადრეც იზამდნენ, რომ არა პანდემია და მანამდე პანდემიამდე თამდევი ეკონომიკური მოვლენები, რომელიც მეტწილად ლარის კურსის არასტაბილურობას უკავშირდება. მინდა ახალ სიუჟეტამდე ნოვას შესახებ საქმიანების კიდევ ერთი შედარებით ძველი ისტორია შემოგთავაზოთ და გაგახსენოთ ისტორია კომპანია ნოვას შესახებ, სადაც მთავარი რესპონდენტი მისი ერთ-ერთი გამორჩეული მესვეური ზვია დაბულაძეა. როცა კომპანია სახელი დაარქვეს, მაშინ არ იცოდნენ რა აზრი უნდა ჩაედოთ, რა დანიშნულება უნდა ჰქონოდა, ან ლოგო რა უნდა ყოფილიყო. მარკეტინგული წიაღსვლები ბიზნესის დაწყებიდან რამდენიმე წლის შემდეგ გაიგეს. დღეს უცნაურად ჩანს და ისმის, მაგრამ ასე არაფრისგან იწყებოდა მაშინ თითქმის ყველაფერი. დღეს ეს სახელწოდება ასე ნოვაცია და სიახლეთ იკითხება. სინამდვილეში დამფუძნებლების სოფლების სახელწოდებების ინიციალებია. ნოვა ანუ ნასაკირალი, ურთაბათუმი, ვაშლოვანი და ახალშენი. ასე დაიწყო მაშინ და დღეს უკვე EBRD-ის პარტნიორები, მათი მხარდაჭერით აწყობილი ბიზნესის წარმომადგენლები არიან. მათ აუდიტორულ დასკვნებს საერთაშორისო უთხოვნში შესული აუდიტორული კომპანია Deloitte-იდებს. ასე შეიძლება შეცვალოთ ცხოვრება, როცა საკუთარ თავს სხვა სტანდარტებს უყენებ და განვითარებაზე ფიქრობ. თუმცა ეს ფიქრები თავიდან მხოლოდ იმით შემოიფარგლებოდა, რომ თავი გადაერჩინათ, ოჯახი შეენახა. ნოვამდე ზვია დაბულაძის გზა სხვა მარჩენალზე გადიოდა. 16 წლის ჩამოვიდა თბილისში. გბ-ის კავშირგაბმულობის ფაკულტეტზე ჩააბარა და ქვეყანაც აირია. აღარაფერს ხდებოდა მამის, სკოლის დირექტორის ხელფასი. და როცა მისი თანატოლები მუშაობას თაკილობდნენ, ის სწავლობდა და მუშაობდა. პირველი უცნაური გამოხედვაც თანატოლისგან იგრძნო. გული ეთკინა, მაგრამ ეს მისი мотиваცია გახდა. მაშინ ცოტა უხერხული იყო, როცა სტუდენტი კაცი რაღაცას ყიდულობდი და მახსოვს რაღაცნაირად გამეხუმრა, მაგრამ ეს ხუმრობა ჩემთვის ერთგვარად ტკივილიც იყო და ამავე დროს мотиваციაც იყო, რომ მე დაგანახებ ხვალ ზეგ, სად ვიქნები.
მერე ახლობლებთან ერთად ჩაერთო ყიდვა გაყიდვის ფერხულში. რუსეთიდან ჩამოჰქონდა შაქარი ან თურქეთში გადაჰქონდა სპილენძი და ყიდა. პირველად სპილენძი რომ ვიყიდი აქ და ავტობუსით გადავიტანე თურქეთში და გავყიდე. აი ეს იყო ჩემი პირველი ნაბიჯი, პირველი ფულით ვიყიდე ეგრეთ წოდებული ვიოლეტის შარვალი თურქეთში და კიდე ეგრეთ წოდებული მოხარშული ჯინსები იყო ვარიანტებს ეძახდნენ პირამიდებს, რომელიც წავედი და ჩემი დანაზოგით ვიყიდე ეს მახსოვს ძალიან კარგად. პირამიდა შარვლის და მოხარშული ჯინსების თაობა სრულიად სხვა ცხოვრება ერგო. აქ მთავარი იყო ოჯახში ნავთის, პურის, შაქრის ფული ქონოდა. დიდ პერსპექტივებსა და ნათელ მომავალზე უპერსპექტივო ქვეყანაში არ და ვერ გეფიქრებოდა. ხოდა როცა არჩევანის წინაშე დადგა, კიბის ბოლო საფეხურიდან მოტრიალდა. დაივიწყა ძველი პროფესიაც და პროტექციით ნაშოვნი სამსახურიც. მეუღლის მამამ და ამაჩემმა თხოვეს ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს ბათუმში სახელმწიფო უსაფრთხოებაში დამეწყო სამსახური. კიბეებზე რომ ავდიოდი, ბოლო საფეხურზე რომ ავედი, ძალიან მაგრად დავფიქრდი, რამდენად იქნებოდა ჩემთვის საკმარისი იქაღებული ხელფაცი, რომ სტუდენტი მეუღლე და ბავშვი შემენახა. მე მივხვდი რომ იქ დავრჩებოდი და ჩავრჩებოდი და უბრალოდ ძალიან გამიჭირდებოდა. დღეს იმ გაზ 24-ს მარჩენალს ეძახის. 90-იანებში რომ იყიდა და წითელი ხიდიდან ბაზრამდე გზა გათელა. როცა მოძლიერდა სოფლის მეურნეობის პროდუქტების გატანა უკვე ვლადიკავკაში დაიწყო. ძღოლიც იყო, მტვირთავიც, მუშაც, გამყიდველიც, იყო მოგებაც და წაგებაც. ცხოვრება მაჩვენე როგორ შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი. ყველა საფეხური მაქვს აბსოლუტურად გავლილი, გამიყიდია 1 კოლოფი სიგარეტიც, გამიყიდია 1 კილო კარტოფილიც და გამიყიდია 8000 ტონა რაღაცაც უკვე. 24 გაზელმა შეცვალა. გაზელი მართალია მეორადმა, მაგრამ მაინც მერსედესის მაცივარმა. ასე გრძელდებოდა წლები. უკვე დანაზოგიც გაჩნდა და აღარ ჩიში იყო რა ვაჭამო შვილებს. ამ დროს წამოვიდა შეთავაზება და დაიბადა ნოვას იდეაც. 2006-ში ხუთმა დაიწყო და ეს ერთობა ხუთივემ შეინარჩუნა. ამას თავისი ახსნა აქვს, სრული გამჭვირვალობა და აქედან მოსული ნდობა, სრულად გადანაწილებული ფუნქციებით. შეზღუდული პასუხისმგებლობის კომპანია როცა ეხსნებოდა, მისი საწესდებო კაპიტალი იყო მინიმალური 200 ლარი და ყველა ამას ასე აკეთებდა. თავიდანვე მოვიტანეთ და ნოვას საწესდებო კაპიტალი გავხადეთ 300,000 ლარი. თავიდან ნოვა მხოლოდ იმისთვის შეიქმნა, რომ სამშენებლო მასალები შემოეტანა და გაეყიდა. ეს იყო ბაზრის მოთხოვნა. ზვიადი ხშირად ამბობს, მთავარია დრო და ადგილიო. დრო ქვეყნის განვითარებას და მშენებლობების ბუმს დაემთხვა. ადგილი კი მშენებელთა მთავარ ლოკაციას. ნოვას ისტორია 90 კვადრატული ნაქირავები ფართით იწყება. აქვე ელიავას მიმდებარე ტერიტორიაზე. დღეს უკვე ნოვას კვადრატული მეტრები სხვა ციფრებში გადადის. 2017 წლის ბოლოს ვიყიდეთ აი ეს ტერიტორია, სადაც $1,400,000 მეტი გადავიხადეთ, ხოლო ბათუმი და თბილისი ერთად დაახლოებით 12 მილიონი ლარის ინვესტიცია გაკეთდა მთლიანად ჯამურად. ისო დრო უკარნახა და ბიზნესმა სხვა მიმართულებით განვითარება მოითხოვა. მაშინ როცა დამკვეთმა ნოვა შემოტანილი პროდუქციის ადგილზე წარმოება დაიწყო. ისიც მიხვდა და ფეხი აუწყო. 2011 წელს პირველი საწარმო გახსნეს. ეს უკვე ბათუმია, სადაც იბიარდის მხარდაჭერით ნოვამ რამდენიმე დღის წინ თანამედროვე სტანდარტების საწარმო გახსნა. სახურავები ფერის ფორმის მიხედვით. თაბაში მოყავს პროფილები, მეტალოპლასმასის წარმოება, ავზები, 250-მდე პროდუქტი. ნოვა თავისი მიმართულებით ერთადერთი აღმოჩნდა, რომელთანაც იბიარდმა თანამშრომლობა დაიწყო. აქამდე კი საერთაშორისო სტანდარტები და ასეთივე ნაწარმით მივიდა. აქვე იყო ფინანსური გამჭვირვალობა და სანდოობაც. ახლა ხანს ქონდა ბათუმში მეორე გახსნა, ერთი თბილისში გავხსენით საწარმო ახალი ხაზები, ინფრასტრუქტურა ასევე ბათუმში ახლა ხანს დავამთავრეთ ეს პროექტი მთლიანად, რაც ითვალისწინებს 3 მილიონი ევროს 15%-ის უკან დაბრუნებას. ანუ 450,000 ევროს კომპანია მიიღებს საჩუქრის სახით იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ფინანსური თუ ასე შესაძლებლობები ქონდეს. იყო დრო, როცა ბანკიდან 10,000 ლარის გამოტანა უჭირდათ. ახლა ნდობა მაღალია. წარმოება იზრდება, ნოვას პროდუქტი უკვე ექსპორტზე გადის. ჩვენი ტვირთის მოცულობა წლის განმავლობაში არის დაახლოებით 150,000 ტონა. ყოველ დღიური ტვირთ ბრუნვა კომპანიაში თუ კვირადღეს არ ჩავთვლით, წელიწადში 300 დღეს თუ ჩავთვლით, შაბათის ჩავთვლით, დაახლოებით არის 500 ტონამდე. დარწმუნებულია, რომ 90-იანების რეალობამ დღევანდელობა მოიტანა. თავდაუზოგავმა შრომამ, ნდობამ, სწორმა არჩევანმა, დროულმა და სწორმა გადაწყვეტილებამ. დარწმუნებულია, რომ ნულიდან შეიძლება დაიწყო ელიავას ბაზრობიდანაც და სულ სხვა მასშტაბებზე ახვიდე. მერე ჯერა კიდეც დარვინის სკოლაში რომ ჩაგზახოდნენ, შრომამ მართლა შექმნა ადამიანი.
როგორც გითხარით, ეს კვირა საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშნულია. და საქართველოში აუცილებლად იქნება თაობა, რომელთათვისაც ეს დღე იქნება ყველა სხვა ნებისმიერ საერო თუ სასულიერო დღესასწაულზე აღმატებული. წელს ბევრი მიზეზით, სუბიექტური და ობიექტურითაც ეს დღე არ აღნიშნულა და მთავრობამ არ ჩათვალა საჭირო, რომ როგორც პროლოგში გითხარით, რომ ელემენტარული ატრიბუტიკა და დღის გამორჩევა მომხდარიყო, თქვა საქართველოს სხვადასხვა ქუჩებსა და დაწესებულებებში. ყველაფერმა დაგეგმილი და მთავრობისთვის ჩვეული, პერიოდულად სასურველად მოთხოვნილი უპერმგთალო ჩუმი დინებით ჩაიარა. თავისუფლების და დამოუკიდებლობის მოყვარულ ერებს შორის საქართველოს გამორჩეულია ემოციურობით, არათანამდებობებით, სამხრეთული სიფიცხით და იმავდროულად საოცარი თვითორგანიზებულობით. და ამის მაგალითები მუდმივად სახეზია ნებისმიერი გაჭირვების ჟამს. ერთმა ჩემმა მეგობარმა გამახსენა ამას წინათ და გამახსენა დამსახურებულად და სამართლიანად პანდემიის შედეგებზე დისკუსიისას. მაინც რა საოცარი ხალხი ვართ ეს ქართველები და რა საყვარელიო. საკმარისია გაგვიჭირდეს და ჯამში ყველანი ერთად ვდგავართ. უახლესი ისტორიიდან პანდემიის გარდა გაგახსენებთ ახალგაზრდების არაჩვეულებრივ, ჩვენთვის სრულიად წარუშლელ შრომას და თავდადებას დედაქალაქის წყალდიდობის შედეგების ლიკვიდაციის საქმეში ალბედით 13 ივნისს ეს თვითორგანიზების გამორჩეული მაგალითი იყო. აი ასეთ მაგალითებზე დგება ქვეყანა და მისი მომავალი. პანდემიის შედეგები ცხადია და მიღწევებიც არის მყიფე და მას საქმითაც უნდა გამყარება, სადაც გადამწყვეტი სიტყვა ისევ ქართულმა საზოგადოებამ უნდა თქვას და საქმით დაამტკიცოს, რომ საქართველოს მართლაც გამორჩეული ქვეყანაა მსოფლიოში, რომელმაც სწორად მართა ეპიდემიის შეზღუდვის პროცესები და მზად არის გამართული, ძლიერი, მომზადებული და ეკიპირებული ჯანდაცვის სისტემების პირობებში უმასპინძლოს თავის სტუმრებს საუკეთესო ქართული სტუმართმოყვარეობით, რომელსაც ვერანაირი პანდემია და წყალდიდობა ვერ შეცვლის ან წაშლის. ისევე როგორც ვერაფერი წაშლის ჩვენ სწრაფვას თავისუფლებისკენ და მუდმივ ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის. გადაცემის დასაწყისში ჩვენ პროლოგში მოგიყევით თუ საიდან დავიწყეთ. ანუ ჩვენი მეორე სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის 10 წლის წერტილი და თამდევი უმძიმესი ეკონომიკური ისტორია, რომელსაც ალბათ სხვადასხვა ქვეყნების სახელმძღვანელოებშიც შეიტანენ, საიდან დავიწყეთ და სად ვართ დღეს. მთავარი ბრძოლა საქართველოსთვის მაინც წინ გვაქვს. დიდარი და ბარაქიანი საქართველოსთვის გადამწყვეტი ბრძოლა არ არსებობს. ეს არის პროცესი, რომელსაც ყველა უნდა მიუყვეთ და შრომით დავამტკიცოთ, რომ ბარაქიანი ქართული სტუმართმოყვარეობა არ სრულდება ქართულ სუფრაზე არაჩვეულებრივი პორმარელის და ჰანგების თანხლებით. საქართველოს შემოქმედი, სიახლეების მოყვარული, თამამი და შეძლებული ადამიანების ქვეყანა უნდა გახდეს, სადაც თავისუფლება ყველა მისი ატრიბუტიკით და ინსტიტუციებით და უპირველეს ყოვლისა სასამართლოთი გამორჩეული იქნება ამ პლანეტაზე, რომელიც აიახლა ჩვენ თვალწინ იცვლება. და მთავარია ჩვენ ვიპოვოთ კითხვაზე სწორი პასუხი და მას მივყვეთ. და კითხვა არის შემდეგი: რითი ვართ გამორჩეული და საინტერესო, რომ ამ 67,000 კვადრატულ კილომეტრზე ღირს საქმის და ფულის კეთება ადგილობრივი და უცხოელი ბიზნესმენებისთვის. აი მერე კი ნამდვილად იქნება ბარაკა. Forbes-ის კვირა დასრულებულია. ხვალკი დილა ისევ საქმიანია, ასე რომ გელით ტევ პირველზე დღევანდელი Forbes-ის კვირა კი დავასრულეთ. კარგად გრძელდებოდეთ.